სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოება სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები. დაკარგული ხმები. დღევანდელ პოდკასტს წარმოგიდგენთ მე, მარიამ შალოშვილი, სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი ანთროპოლოგი. დღევანდელი პოდკასტი პანკისის ხეობას და პანკისიდან მიგრირებულ ადამიანებს ეხება. ამ ეპიზოდის მიზანია მოკლედ აღწეროს ბოლო წლებში პანკისში განვითარებული მოვლენები, ქარტეხილები და ახლანდელი რეალობა. ბოლო რამდენიმე წელია ხეობას უამრავი ოჯახი და ახალგაზრდა ტოვებს. გსურს მოგიყვეთ მიგრაციის მიუხედავად, როგორ ინარჩუნებენ ქისტები ერთმანეთთან მჭიდრო კავშირებს, რა ტიპის მიჯაჭულობა აქვთ მათ პანკისთან და რა სახის სოლიდარობის პრაქტიკები არსებობს ქისტებს შორის, რაც არ ღვევს ქვეყნების საზღვრებს. რატომ მიდიან პანკისელები სხვა ქვეყნებში? რა არის პანკისის ადამიანებისგან დაცარიელების სტრუქტურული მიზეზები? და როგორია ამ პროცესში სახელმწიფო პოლიტიკის როლი? ეს ის საკითხებია, რაზეც ამ პოდკასტში პანკისელები თავად მოგიყვებიან. გამარჯობათ, მე მქვია მარინა, ვარ 23 წლის, ამჟამად მოყოფები თურქეთში, უკვე თითქმის წელიწადნახევარია, რაც აქ ვარ და დავტოვე საქართველო. ვარ პროფესიით ფსიქოლოგი, მაგრამ ამ ეტაპზე არ მუშაობ ფსიქოლოგად, შემიძლია თქვა, რომ ჯანდაცვის სფეროში მუშაობ ამ კუთხით. რაც შეეხება საქართველოში ყოფნის პერიოდს, დავამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ფსიქოლოგიის მიმართულებით და ალბათ დაახლოებით 2 თვე გავიდა, მას შემდეგ რაც დავტოვე საქართველო. სწავლის პარალელურად ბოლო ერთი წელი როცა ვიყოფებოდი საქართველოში, მუშაობდი სტომატოლოგიურ კლინიკაში, რომელსაც ჰქონდა ორი ფილიალი, ერთი ახმეტის მუნიციპალიტეტში, მეორე თელავში, და პარალელურად ასევე ხორციელებდა სადისტრიბუციო საქმიანობასაც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან. საკმაოდ კარგი ვარიანტი იყო ჩემთვის იქიდან გამომდინარე, რომ გეგმავდი, როგორც კი სწავლას დავამთავრებდი, ესე ვთქვა, დაუბრუნდებოდი პანკისში, არ არის ახმეტა მითმეტად იქიდან შორი, და ჩვეულებრივ შევძლებდი, ანუ სამსახურიც გარანტირებული მქონდა. თუმცა სამწუხაროდ მე უკვე რეალობა მაინც შეიცვალა. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა პერიოდი, როგორც მე ასევე სხვა სტუდენტებსაც გვქონდა მაგის ილუზია, რომ დაბრუნდებით პანკისში და გვექნება რაღაცა პერსპექტივა იმისა, რომ დამსახდეთ ჩვენი პროფესიით ან მიახლოებით მაინც იყოს რაღაცა დასაქმების საშუალება პანკისის ხეობაში, თანდათანობით ამის ილუზიაც გაქრა. ამას საკმაოდ, ესე ვთქვათ, ბევრი მიზეზი აქვს, მათ შორის როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური და პანკისელები, რომლებიც საერთოდ არ ფიქრობდნენ, რომ დატოვებდნენ საქართველოს, და მათ შორის მეც, სულ სხვა რეალობის წინაშე აღმოჩნდით და როგორც ხედავთ, დღეს მაგალითად ვარ თურქეთში და ბევრი ჩემი სხვა მეგობარიც ასევე სხვადასხვა ქვეყნებში არიან დღესდღეობით. გამარჯობა, მე ვარ ისლამ გიორგიშვილი, დაახლოებით 2.5 წელი არის ფინეთში ვცხოვრობ. თავდაპირველად ჩამოვედი წელიწადნახევარი ენავისწავლე, ეხლა ვმუშაობ ერთ-ერთ ფირმაში და სატრანსპორტო მომსახურებები, ესე ვთქვათ. საქართველოში ვიყავი ჟურნალისტი და სამოქალაქო აქტივისტი. თელავში დავამთავრე ერეკლე მეორე სახელობის საჯარო სკოლა, შემდეგ უკვე ამავე ქალაქში დავამთავრე უნივერსიტეტი, ისტორიის სპეციალობა. სტუდენტობის პერიოდში დაიწყე მუშაობა ერთ-ერთ ორგანიზაციაში, სამოქალაქო აქტივობების ცენტრი, რომელიც მუშაობდა პანკისის ხეობაში და შემდეგ უკვე როდესაც დავაარსეთ პანკისის სათემო რადიო, იცის ალბათ ყველამ, მუშაობდი ამ რადიოში ჟურნალისტად. ჩემი გათვალისწინებიდან მაინც უპირველესი მიზეზი, რის გამოც ახალგაზრდები ტოვებენ პანკისის ხეობას, არის უნდობლობის და რაღაცა შეშის ფაქტორი. სამწუხაროდ, როგორც მე, ასევე ზოგადად ხეობის მოსახლეობა არ გრძნობს თავს უსაფრთხოდ. ყველა ხელისუფლებას ხეობაში ყავდა თავისი, ესე ვთქვათ, პრივილეგირებული ჯგუფები რა და ეხაც ყავთ. ფაქტობრივად ამ ჯგუფების საშუალებით ცდილობს ხოლმე ხელისუფლება ხეობაში თავიანთი პრობლემების მოგვარებას, ესე ვთქვა, თვითონ რაღაცა სუფთად გამოდიან რა, ესე რომ ვთქვა, და ებრძვიან აქტივისტებსაც, თავისუფალ მედიასაც. არასამართლიანია ეს ჩემი აზრით, რომ ხელისუფლება არათანასწორად ეპყრობა ხეობას და თავიანთი ჯგუფებია მათთვის მისაღები. ძალიან მწყენს, რომ ამ რეალობის წინაშე ვართ. ყოველ ჯერზე, როცა რაღაცა ხდებოდა,
უფრო ურწმუნდებოდით, რომ არ იყო ჩვენთვის მთლად უსაფრთხო ადგილი, განსაკუთრებით კი პოლიტიკური დამოკიდებულება სხვადასხვა მთავრობის მხრიდანაც შეიძლება ითქვას და ბოლო პერიოდშიც უკვე ყველამ ვიცით რა რეალობის წინაშეც ვართ, განსაკუთრებით ემირლანის დემილამაჩალიკაშვილის საქმემ გაამწვავა ეს სიტუაცია და განსაკუთრებით ბიჭების შემთხვევაში ვიცი, რომ არ გრძნობენ თავს დაცულად და არც მომტყუნებ. აი მაგალითად არსებობს რაღაცა მარტივი პრობლემა, ხო, მარტივად შეგიძლია ეს პრობლემა გადაჭრა, ხო, და სახელმწიფო ფიქრობს, რომ რაღაცას რთულად მიუდგეს ამ საქმეს და ძალის გამოყენებით გადაწყვეტს ეს პრობლემა. და ამის მეორე მაგალითია მაგალითად თემილან მაჩალიკაშვილის კვლელობა, ერთ-ერთი მაგალითია ამის. ეს ადამიანები ყოველ დღე თავისუფლად გადაადგილდებოდნენ ხეობაში, როგორც დანარჩენი ადამიანები, როგორც მე ჩვეულებრივ, ხო, თავიანთ საქმეს ყოველდღიურ საქმიანობით იყვნენ დაკავებულები და თავისუფლად შეეძლებოდა მათი აყვანა ყველანაირი რაღაცა სპეცრაზმის და სახელმწიფო მას გადაწყვიტა, რომ აუცილებლად რაღაცა სპეცოპერაცია უნდა ჩაეტარებინათ და დღესაც მას როგორც დამტკიცებული არ აქვს, ხო, ბრალი, უბრალოდ დახურულია მისი საქმე და უდანაშაულოდ ადამიანი საკუთარ საწოლში ჩაცხრილეს და აი ხვალემეც რაღაც ამ საფრთხის წინაშე აღმოჩნდა, ხო, ესეთი შეგრძნება არის ახალგაზრდებში განსაკუთრებით. კიდევ უფრო უკან გადაესროლა ამან ხეობა რა და ბევრი დედისგან მსმენია, რომ მათ ურჩევნიათ მათმა შვილებმა დატოვონ პანკისის ხეობა და იყვნენ, თუნდაც იყვნენ შორს, ვიდრე ყავდეთ გვერდით და ეშინოდეთ, რომ ყოველდღე შეიძლება რაღაცა მოხდეს და რაღაცა დაემართოთ და ესეთი განსტი ცხოვრებას მაინც შორს ყოფნას ამჯობინებენ. Ну, მეორე მაგალითი ჩემს აზრით არის თუნდაც ზელიმ ხანხანგოშვილის მკვლელობის საქმე. თავდაპირველად როდესაც თბილისში მოხდა მისი დაჭრა, მაშინაც უბრალოდ თაროზე შემოტო ეს საქმე ჩვენმა ხელისუფლებამ. აქ ვერ ნახა სამართალი, წავიდა გერმანიაში, გერმანიაში მოკლეს. საქართველოს ხელისუფლებამ ფაქტობრივად, ანუ კომენტარიც კი არ გააკეთა ამ საქმეს. საქართველოს უსაფრთხოებისთვისაც ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული ამ ადამიანს და ბანკისელებისთვის განსაკუთრებით, ანუ ის გმირია რა. ესეთ ადამიანს რო გიკლავენ, შენი ქვეყნის ყველაზე დიდი მტერი და შენ რაღაცა არაფერს არ აკეთებ მისთვის, ხო? ელემენტარულ განცხადებასაც რო არ აკეთებ, ხო? ეს გიქმნის ძალიან დაუცველობის გრძნობას, რომ აი ხვალე რაღაცა მე რო დამჭირდეს, ანუ ჩემი ქვეყანა მე ვერ დამიცავს. გარდა ამისა ემატება ასევე ეკონომიკური პრობლემებიც, იმიტომ რომ არის კონკრეტული სექტორები პანკის ხეობაში, სადაც ამ შეგვიძლია ვიმუშაოთ, მაგრამ ძირითადად ეს მაინც საგანმანათლებლო სფერო არის, თქვა სკოლები და ბაღები. და იმის გარდა დამოუკიდებლად ვინც აწარმოებს თავის საქმიანობას, მაგრამ როგორც ვიცით, ყველამ რომელიც არ არის სტაბილური სამწუხაროდ, აქ უკვე კონკურენცია საკმაოდ მაღალია და ბევრი რჩება დასაქმების გარეშე. ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონში, ხო, ეს უფრო მძაფრად იგრძნობა ხოლმე. სტატისტიკასაც დაუჭერებთ, ხეობაში 60% სოციალურ შემწეობას იღებს და ესეც ბევრ ამეზე მეტყურებს, ხო? იქამდე მიყავთ მოსახლეობა, რომ ქვეყნის რაღაცა სრულფასოვან წევრებად ვერ გრძნობენ თავს და ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია ადგილობრივების მიგრაციის. და ეს ყველაფერი როცა უკვე ერთმანეთს ემატება, საბოლოო ჯამში მაინც ისეთი რეალობის წინაშე დგებიან ბანკში, რომ უწევთ რაღაცა გამოსავალი ნახონ და ეს გამოსავალი თავისთავად ისევ იქითკენით, რომ დატოვონ საქართველო. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ესმით ხოლმე სხვა წასული ადამიანებისგან, რომ აი ისინი არიან მაგალითად ევროპის რომელიმე ქვეყანაში, ის შემოსავალი, რომელსაც ჩვენ წლის განმავლობაში ვიღებთ, ისინი ერთი თვის განმავლობაში იღებენ. ეს ყველაფერი ამძაფრებს ხოლმე ამ სიტუაციას და უფრო მე მოტივაცია აქვს ხოლმე, რომ დატოვონ ხეობა. ბანკის ხეობიდან ჩემი წარმოსვლის ერთ-ერთი მიზეზი იყო ჩემი საქმიანობა. ხეობაში ყველა მყოფი აქტივისტი ო ჟურნალისტი ვერნი არც არიან. ჩემი საქმიანობის დროს, ნუ არ უგრძნობდი თავის ისე თავისუფლად, როგორც უნდა მეგრძნო ალბათ, ხო? წლების განმავლობაში სახელმწიფო პოლიტიკა ემყარება ტოტალურ კონტროლს, ძალის დემონსტრაციას. ხეობა არის მონიშნული როგორც საფრთხე და ანუ როგორც საფრთხეს ისე იყურებენ და აი ჰესების მშენებლობის საქმეზეც მაშინაც ყოველდღე იბარებდნენ, მიყავდათ პოლიციაში და ეცილობდნენ მათ გადაპირებას, ან არცერთი რეგიტი ადგილობრივისთვის ეს რავი კომფორტული არაა და განსაკუთრებით აქტივისტებისთვის, რომლებიც საუბრობენ პრობლემებზე და ხეობაში არსებულ გამოწვევებზე, ხო? და როდესაც შეიძლება ამ თემებზე საუბარს გაქვს რაღაცა
კრიტიკული დამოკიდებულება უკვე ხდები შენ სამიზნე ობიექტი და მოწინააღმდეგე და ანუ მტრად აღგიქვავენ. ყველაფერზეც არ უნდა საუბარი, მაგრამ თავს რბილად რომ თქვა კომფორტულადაც ვერ გურცნობდი. მაგიტომ გადავწყვიტე რომ წამოსულიყავი. განსაკუთრებით ესეთი ადამიანების წასვლაზე განვიცდით ხოლმე ხეობიდან, რომლებიც ძალიან აქტიურობდნენ იქამდე საქართველოში ყველანაირ პროცესებში იყვნენ ჩართულები და მართლა მათ როცა ვუყურებდი, მეც რაღაცა იმედის მომცემი იყო ჯერ კიდევ როცა ვიყავი სტუდენტი, რომ რატომაც არა ჩვენს ხმას შეუძლია რაღაცა შეცვალოს და ჩვენს შეუძლებს რაღაცა ცვლილების შეტანას არსებულ რეალობასთან მიმართებით. მაგრამ თანდათანობით როცა უკვე დაიწყო ამ ახალგაზრდების გადინება, ჯერ ერთი რაღაცა ერთგვარი შოკი მქონდა მე, ანუ ვერ წარმომედგინა რომ მათთან შეხება აღარ მექნებოდა, იმიტომ რომ მე საკმაოდ აქტიური ვიყავი სტუდენტობის პერიოდში და განვიხილავდით ხოლმე საკითხებს ზოგადად ბანკის ხეობასთან დაკავშირებით, მთლიანობაში საქართველოს არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ეს მთავარი იმედის მომცემი რაღაცა ღერძი, ესე ვთქვათ, გაქრა ჩემთვისაც და საკმაოდ გულდამწყვეტი იყო და ერთი მხრივ მათი კარგად მესმის, იმიტომ რომ როცა მე თვითონაც გადავწყვიტე ხეობიდან წამოსვლა, მიუხედავად იმისა რომ მქონდა სამსახური და შემეძლო, ესე ვთქვათ, მეცხოვრა და მემუშავა იქვე ახმეტის მუნიციპალიტეტში, მაინც მივხვდი რომ ეს არ იყო ის რეალურად რაც მინდოდა, ანუ რისთვისაც ამდენი მაგალითად ვისწავლე, რისთვისაც ვიყავი ესეთი აქტიური, ჩავდე ამდენი შრომა, მე ვერ ვახერხებდი ამ ჩემი თავის ბოლომდე რეალიზაციას და ვფიქრობ ალბათ სხვა დანარჩენ ახალგაზრდებსაც იგივე მომენტი ჰქონდათ მეტნაკლებად. და როცა უკვე ადამიანი ვეღარ გრძნობს რაღაცა პიროვნულ განვითარებას, კარიერულ წინსვლას, ამ შემთხვევაში ალბათ მიდის ხოლმე მე გადაწყვეტილებამდე რომ სხვაგან მოახდინოს თვით რეალიზაცია. და ცალკე იმაზე უკვე არც მაქვს საუბარი, რა ხელფასები აქვთ ხოლმე ჩვენთან. ჯერ კიდევ მაშინ, როცა ჩემი ძმა საზღვარგარეთ მიდიოდა სასწავლებლად, 7 წლის წინ იყო ეს, მეც რომ შემომთავაზა ჩემმა ოჯახმა რომ უზრუნველყოფს შენს წასვლას და გადაწყვიტე მაგალითად რომელ უნივერსიტეტში გინდა ჩაბარება, კატეგორიულად წინააღმდეგი ვიყავი რომ არამე დავრჩები საქართველოში ვისწავლი, მაგალითად თბილისში დავბრუნდები პანკისში, თუ არა და ისეთ სამსახურს მაინც ვიპოვი რომ ხშირად მქონდეს შეხება პანკისის ხეობასთან და ძალიან მჯეროდა ამისი. დღეს იქვე სადაც არის ჩემი ძმა, ესე ვთქვა, და მაინც მომიწია ამ რეალობის წინაშე დადგომა. კიდევ სხვა ბევრი მაგალითია, მაგალითად ხეობიდან ძალიან ბევრ ადამიანს საზღვრის გადალახვის პრობლემას უქმნიან. ზოგი საერთოდ შენგენის ზონაში გადაადგილების საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ ან შავ სიაში არიან, ან კიდე საქართველოს სხვა მოქალაქეები, როდესაც ყველანაირი პრობლემის გარეშე ტოვებენ საზღვარს, პანკისტან თუ ხარ, ცალკე უნდა დაიცადო და რაღაცა დამატებითი კითხვების ასმა. იმედის და ეს გიტოებს გრძნობას, რომ შეესხვა ხარ უკვე. პანკისელებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნათესაობას, გვარებს შორის, ოჯახებს შორის ურთიერთობის შენარჩუნებას, მუდმივ კონტაქტს და ძალიან ცოტა ისეთი ადამიანი, რომელსაც არ ვიცნობ, ან შემთხვევით არ მქონდეს გაგონილი, რომ ის იმის ვიღაცა არის და რაღაცა ჩვენი ნათესავია რომელიმე ხრიდან, ან ჩემ მშობლებს იცნობდეს, ან რაღაც მსგავსი ქუჩაში რომ გავივლიდი, ერთმანეთს ვისალმებოდით, მიუხედავად იმისა პირადად ვიცნობთ თუ არა, და ეს რაღაც კონტაქტი საკმაოდ ძლიერი იყო ხოლმე ჩვენ შორის, განსაკუთრებით მაშინ, რა თქმა უნდა, თუ პანკის გარეთ იქნებოდა ეს თბილისში, ან სხვა ქალაქში, ან თუნდაც აქ თურქეთში, აქაც ცხოვრობენ ქისტები და მათთანაც მეტნაკლებად არც თუ ისე ხშირად, მაგრამ გვაქვს ხოლმე შეხება და ერთმანეთს ვცნობთ ხოლმე ქუჩაში და ეს ძალიან რაღაცა სასიამოვნო მომენტია ხოლმე, თავშეს განსხვავებულად ატარებენ ქისტები და ამით განოსხვავით ხოლმე თურქებისგან. და რთული იყო ამ ხრივ, მართლა რთული იყო პანკისის დატოვების შემდეგ ესეთი კონტაქტების ნაკლებობა. ზოგი ალბათ 7-8 ანათი წელიც კი ცხოვრობენ ისე, რომ ვერ ჩამოდიან ახლობლებთან, ნათესავებთან, მეგობრებთან, ინარჩუნებენ კავშირს, ჩვეულებრივ კონტაქტი აქვთ და კავშირი არასდროს არ წყდება. ნათესაური კავშირი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ეს წმინდა ერთმანეთის გვერდში დგომა, ხო, ეს ვალდებულებაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მე მაინც მქონდა იმედი, რომ ორი წლის შემდეგ მოვახერხებდი ჩასვლას,
და მთლად ისეთი სიტუაცია არ იქნებოდა, როგორიც არის ამჟამად. იმით უმეტეს ბოლო ორი წელი დაემატათან კორონავირუსი და ეს პანდემიიდან გამომდინარეც მაინც ჩაიკეტა მოსახლეობა ხეობაში, მაინც ის ძველებური სული აღარტრიალებს. მე მაგალითად მახსოვს, როცა თბილისში ვსწავლობდი და ბრუნდებოდი ხოლმე, რაღაცა კონკრეტული დღესასწაული იყო რამე მსგავსი, საკმაოდ ისეთი მხიარული განწყობა ტრიალებდა ხოლმე პანკისის ხეობაში. ყველა ვიკრებებოდით, სტუმრობით აღნიშნავდით ამ ყველაფერს, მაგრამ ახლა მისმის ხოლმე შემი ნათესავებისგან, რომლებიც ახლა არიან პანკისში, რომ არა, მაგალითად რაღაც ისეთი ის არ არის, აღარც აღნიშნავენ ხოლმე, აღარც ნაკლები ინტერესიც აქვთ, იმიტომ რომ იციან ნათესავი, რომელსაც იქამდე ელოდნენ ხოლმე, ეხლა არის საზღვარ გარეთ და ძველებურად ვეღარ შეიკრიბებიან. შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაშიც და განსაკუთრებით პანკში მდგომარეობა არის გაუარესებული და ამაზე პანკისთან მიგრაციას მეტყველებს ყოველდღურად იცლება ხეობა და ამასნა ჩემს მომებნებოდა, რომ ნორმალოში მაგათ გადათვალი ერთი 60-მდე ოჯახი მაინც წასულიაო. ვატყობ, რომ იმაზე უარესი სიტუაცია ახლა, ვიდრე მაშინ, როცა მე მოვდიოდი და მე ვტოვებდი პანკისის ხეობას და ამაზე მწყდება ძალიან გული. ჩემი მეგობრები, ვინც არიან იქ დარჩენილები ერთეულები, ისინიც უკვე გეგმავენ პანკისის დატოვებას და უბრალოდ ვერც ვერაფერს ვიძახე, როგორ ვუთხრა, რომ აი სცადე და კიდევ გააგრძელ იქნებ რაღაცა გამოვიდეს ან მოახერხო რომ გამოხვიდა ამ სიტუაციიდან, ის რომ არ წახვიდა საზღვარგარეთ. თავისთავად მათ კარგად მესმის, მე თვითონაც ვარ ამის მაგალითი და ყველაზე მეტად მე რაც მოწუხებს, ის არის ალბათ უიმედობა. ანუ ახალგაზრდების ხმა არის ის რა ხეობით, ანუ ან არის მის, ან კიდე ძალიან ხმა დაბალა ის მის და ხელისუფლების წარმომადგენლების სადღეგრძელოების დონეზე იძახიან ხოლმე, რომ აი ახალგაზრდები გჭირდება, მათი ჩართულობა, აქტივობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ როდესაც საქმეზე მიდგება, ხო უკვე ისინი ანუ სამიზნე ობიექტები ხდებიან ფაქტობრივად და ეს ფიქრობ, რომ რა ჩემთვის ეს შემაშფოთებელია და იმედია, რომ გამოსწორდება. ალბათ ჯერჯერობით მაინც ჩემთვის მაგალითად ადრია არ ვარ მზად, რომ დავბრუნდე ბანკის ხეობაში, მინიმუმ 2-3 წელი მაინც ვაპირე კიდევ დარჩენას თურქეთში. Ну, ეხა ბანკისიდან ამიგრაცია არ ნიშნავს, რომ ბანკისიდან ადამიანები სამუდამოდ მიდიან, იმიტომ რომ ეს რა ჩემს აზრით გამორიცხულია. სახელმწიფოს რაც არ უნდა ცუდი დამოკიდებულება ქონდეს ადგილობრივებს, ჩვენ ანუ ძალიან გიყვარს ეს ქვეყანა და ანუ ჩვენი მიწა-წყალია, ჩვენი სამშობლოა ეგ და მე არ მეგულება ადამიანი, რომელიც ფიქრობდეს, რომ აი სამუდამოდ მიდის ქვეყნიდან, იმიტომ რომ ფუძეს მაინც ინარჩუნებენ იქ, არ ყედიან სახლკარს, სამეთ მიწა-წყალს, იმიტომ რომ მათ აქვთ იმის იმედი, რომ ოდესღაც იქ დაბრუნდებიან და იქ იცხოვრებენ, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი მიწა-წყალი, ხო? სამუდამოდ დატოვან ქვეყანა, ესეთი რაღაცა მიზნები არავის არ აქვს. ანუ იმ იმედით მიდიან, რომ ოდესღაც ჩამოვლენ და თა გააგრძელებენ ცხოვრებას. მაგისტრატურის დამთავრების შემდეგ მე ალბათ იმედი მაქვს, რომ იქნება ესეთი სიტუაცია. აღარ მოგვიწევს იმაზე ფიქრი, რომ პანკისი დავტოვოთ. მარინა პანკისის ხეობიდან დაკარგული ხმები. ისლამ გორგიშვილი, 27 წლის, დაკარგული ხმები. სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოებას სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები.